მოხდა ეს რომ პირდაპირ ეთერში აღმოჩნდით საყურში საყურში ჩამომივარდა მაგრამ საუბარში ვიყავით თავსას დაგვეცა მომავალი კანდიდატი უბრალოდ მიმდინარე კანდიდატი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორობისა მოგესალმებით გიამა ისაშვილი რომელს კანდიდატურამაც ასე ვთქვათ ერთი ამბავი გამოიწვია უკვე კანდიდატურის წარდგენა გია როგორ ახალ კარგად შამა დიდი მადლობა რომ არის საქმეები ცვლილების და თავისუფლების ჰაერია საქართველოში და აი ამ თავისუფლების მაქსიმალურად სწორი გამოყენება და კონცენტრირება ჭირდება ამ ერთ სწორი სტრატეგიის დასახვა და რაც შეიძლება ბევრი ადამიანის პოტენციის ჩართვა ერთი მიმართულებით რომ საქართველოს ჩამოყალიბდეს დინამიური ეკონომიკის ცოდნის საზოგადოების და საერთო ჯამში როგორც სამართლიანი კრეატულობის კონე საზოგადოება. კი, აი ხა ვისაუბროთ იმაზე თუ რატომ მოგინდა შენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორობა. კი. შენ ქონდა გამოცდილება პედაგოგიური, ქონდა შენ ლიდერთა სკოლა, თუმცა ეს ის მასშტაბები არ არის რომელზეც ახლა შენ პრეტენზია. რატომ? პრეტენზიაზე არ არის შალო აქ. ერთია ძალიან მარტივ მკაფიო, რომ ეხლა არის საზოგადოება უაღრესად არასტაბილური გლობალიზაციის და მაღალი ტექნოლოგიების დახლობის თვალსაზრისით. ეხლა ასეთ საზოგადოებაში იმარჯვებენ ისეთი საზოგადოებები და ისეთი ადამიანები, რომლებსაც აქვთ გამოყენებით ცოდნაზე მიუწვდებათ ხელი. რადგანაც ეს არის მთავარი კრიტერიუმი წარმატების, აქედან გამომდინარე აუცილებელია ჩვენ გქონდეს ისეთი სოფლიო კლასის სასწავლო ცენტრი, რომელიც უზრუნველყოფს ესეთი მაღალი კლასის სტუდენტების გამოშვებას, რომ ჩვენი სტუდენტები იყვნენ კონკურენტუნარიანი ყველა წარჩინებული უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებიდან და მე როდესაც ვატარებ ლექციებს სტენფორდში, ჰარვარდში, ლონდონის უნივერსიტეტში, ვატყობ რომ ჩვენი ბავშვები იმ საუკეთესო ბავშვებთან კონკურენციაში ვერ შევა და ჩვენ თუ ვერ უზრუნველყოფთ ისეთი გარემოს შექმნას, რომ ეს ჩვეულებრივი ბავშვი ჩვენს უნივერსიტეტში რო შევა და იქიდან რო ოქროს ბავშვი გამოვა რომელსაც ექნება შესაძლებლობა ნებისმიერ დონეზე იყოს მაღალ კონკურენციული. მაშინ ჩვენ ამ ბავშვებს წირავთ, მათ მომავალს უსპობთ ფაქტიურად. ხო, მე მინდა რომ საქართველოში, ჩემს უნივერსიტეტში, რომლის კურსდამთავრებულიც მე ვარ, ჩემი უნივერსიტეტი იქცეს გარკვეულწილად კავკასიაში ისეთი მაღალ კვალიფიციური, ისეთი წარჩინებული როგორც ჰარვარდია, რომლის კურსდამთავრებულიც ასევე მე ვარ. ანუ იდეა იყო ეს რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ეს დიდი ცოდნის წყარო და ქართული ეროვნულობის რაღაცა განუყოფელი ნაწილი იქცეს ამ ლოკალური მნიშვნელობიდან რაღაც ზოგად კავკასიური და რეგიონალური მნიშვნელობა. კარგი, ჰარვარდიო თქვი. მოდი პირდაპირ თქვათ, რა არის ჰარვარდი? რა არის მთავარი ჰარვარდში? ახლა შენ კავკასიის ჰარვარდი გინდა რომ გააკეთო და რა არის არასწორი ჩვენთან? და როგორ უნდა გახდეს ის, რაც უნდა გახდეს შენ? ძალიან კარგი შეკითხვა. სამი რამ ხდება ჰარვარდში, ყველაზე მაღალ დონეზე. ერთი არის უმაღლესი კლასის სამეცნიერო კვლევა, მეორე არის უმაღლესი კლასის აკადემიური სწავლების გარემო, მესამე არის გარემო, სადაც ჰარვარდში გამოჩეკილი პატარ-პატარა ანტერპრენორული საზოგადოებები და ორგანიზაციები აძლევენ საშუალებას სტუდენტებს კონკრეტული ჩვევები მიიღონ ამ მოწინავე, ვთქვათ, ახალი ეკონომიკის პროტოტიპულ ორგანიზაციებში. სამი მიმართულებაა, ესე იგი, სწავლობენ კვლევას, სწავლობენ აკადემიურ გარემოში ეფექტურად წყინვალე სტუდენტებად, ანუ ვარსკვლავ სტუდენტებად ჩამოყალიბებას და ამ ორის გამოყენებას უკვე კონკრეტულ საქმეებში. ეს არის და ყველაზე მაღალი სტანდარტია, ანუ ყველაზე მაღალ პრესტიჟული, ყველაზე დიდი მეცნიერული მოღვაწეობა აქ მიმდინარეობს და მე რა მინდა საქართველოში რომ როდესაც სტუდენტები მოდიან და ეკითხებიან, ხო ხშირად ის შე რა სპეციალისტი ხარ და მე მაქვს დამთავრებული ისტორიული, ან მე მაქვს დამთავრებული საფერშლო ან რაღაცა. ამას დამთავრებული აქვს უბრალოდ და დიპლომი აქვს მიღებული და ესეთი დამთავრებით ჩვენი მომავალთაობა შორს ვერ წავა. ამიტომ მე მინდა რომ აქ რო შემოვა ბავში უპირველეს ყოვლისა ერთი წლის მანძილზე იყოს ესეთი დისციპლინა, სადაც სწავლობს მეცნიერული კვლევის საფუძვლებს, მეთოდიკას, როგორ ხდება წყაროსთან მუშაობა, როგორ უნდა გახდეს ჩვეულებრივი ბავში ვარსკვლავის სტუდენტი. ამის სწავლების გარეშე ის ვერცეთ დისციპლინას ვერ შეითვისებს. ასე ამერიკაში? ასე ამერიკაში მოწინავე უნივერსიტეტში. ანუ ჯერ გამე კონკრეტულს კი არ სწავლობ, ჯერ ჩვევებს და უნარებს სწავლობ. როგორ უნდა
მიიღოს ცოდნა და როგორ უნდა დაამუშაოს მიღებული ინფორმაცია. ანუ მეცნიერული კვლევა როგორ მიმდინარეობს ერთი მიმართულებით და რა არის ის რაც შენ ჩვეულებრივ ბავშვს ვარსკვლავ სტუდენტად გაქცევს. ეს იქაც ინოვაციაა. აი შემდეგი რა არის რა შეიძლება შეიცვალოს. გასაგებია ეს ერთი მიხვდი რომ შენ აპირებ თუ იქნები რექტორი პირველი ერთი წლის მანძილზე იყოს ზოგადი ასე ვთქვათ კურსები ყველასთვის სადაც ისინი აი ამ უნარჩვევებს შეიძლება. მიუხედავად იმისა ეს ისტორიკოსია, ბიოლოგია, ფილოლოგია თუ ვინ არის. Ეს აუცილებელია. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ის, რომ თითოეული ბავშვი უნდა მონაწილეობს ეს სამეცნიერო სიმპოზიუმში. თავის სფეროში ყოველ სემესტრულად უნდა მიმდინარეობს ძალიან აქტიური გარჩევა იმ ყველაზე წარჩინებული ლიტერატურისა, რაც იქმნება მთელ მსოფლიოში. ამის მიმოხილვა უნდა იყოს აქედან გამომდინარე, არა მარტო ეხლა უნივერსიტეტში რა ხდება და ყველა ქართულ დაწესებულებებში. რაღაცა უკვე დაძველებული ინგლისური ლიტერატურის გადმოთარგმნა და ხისტი მექანიკური თარგმანი იმას ვერც ვკითხულობ მე როგორ უნდა გაიგოს ის სტუდენტმა მაგრამ მე მინდა რომ უნივერსიტეტში მოსულმა ბავშვებმა არა მარტო გადმოთარგმნონ ის იმ დედანში შექმნილი მეცნიერული ნაშრომებს ეს ეცნობოდნენ და ეუფლებოდნენ ეს ერთი მაგრამ აქ ორიგინალური ქართული მეცნიერების ნიმუშები იქმნებოდა. ჩვენ თუ მხოლოდ მთარგმნელები ვართ და ორიგინალური სიმდიდრეს მეცნიერული კულტურის შემქმნელები არა ვართ, ჩვენ მაშინ დინამიური და მომავლის ერი არა ვართ. მე მინდა რომ ვიყო პირველი მაგალითი იმისა, რომ რექტორი თავად ქნის სოფლიო კლასის მეცნიერულ ნაშრომს ქართულ ენაზე, ამ ორიგინალურ ენაზე. და ყოველ სემესტრულად ყველა სტუდენტი მონაწილეობდეს სიმპოზიუმში, სემინარში და ჩვენ ქონდეს აქტიური გაცვლა სტუდენტებისა, პროფესორ მასწავლებლებისა. პროფესორ მასწავლებლებს არ ქონდეს სამთვიანი კონტრაქტები. პროფესორ მასწავლებლის სტანდარტი იყოს მაღალი და მისი დამოუკიდებლობის ხარისხიც იყოს ძალიან მაღალი და კარგი. მეორე პუნქტი, რომელსაც შენ აპირებ, ეს არის მაღალი სტანდარტები, დამოუკიდებლობის უდიდესი ხარისხი და ხანგრძლივი კონტრაქტები, რაც სტაბილურობის გასტას შეუქმნის პროფესორს და მასწავლებელს. კიდევ ყველა როდესაც აი როგორც კი შევა ბავშვი უმაღლეს სასწავლებელში, ჯერ ერთი ჩვენ გვინდა ქონდეს მოსამზადებელი უნივერსიტეტი, სადაც 15-დან 17 წლის ასაკის ბავშვები შევლენ. კომუნისტების დროსაც კი იყო. ხო, იქ მაშინაც იყო, მაგრამ ეს განსხვავებული ასეთი შინაარსის მატარებელი, აი მოზარდ ლიდერთა სკოლა, სადაც ამ ბავშვების წინასწარ მომზადება მიმდინარეობს. როგორ უნდა ძალიან ძნელია, რთულია თანამედროვე უნივერსიტეტი საუნივერსიტეტო სწავლება, აი იგივე თქვათ ჩვევებში მომზადება, რა არის მისი ძლიერი მხარე, რა არის სუსტი მხარე, როგორ უნდა იყოს. ეს უნივერსიტეტი ეს იქნება მოზარდებისათვის, მომზადება იმისათვის, რომ პირველ კურსზე რომ შემოვა, იმ დღიდანვე მას შეეძლო ინტენსიური პროცესი. ანუ მოხვედრა როგორ უნდა იყოს მანდ? მოხვედრა უნდა იყოს ძალიან მშვენივრად, როგორც თქვათ გამოცდებს ჩააბარებენ სკოლაში, თუ ეს პროცესი იქნება იმისათვის რომ მიიღონ სასკოლო დიპლომი, შემდეგ იქნება მთელი რიგი ესეები, შეკითხვები ამ სააპლიკაციო პროცესში უნდა გასაკურველი კონკურსი უნდა იყოს და საუკეთესო ბავშვები უნდა. კარგი, აი ახლა ესეთ შეკითხვა, ფული რამდენი გამოიყოფა უნივერსიტეტზე, გააქვს წარმოდგენა ბიუჯეტი რამდენია მისი? მე რამდენადაც ვიცი, ეხლა თბილისის უნივერსიტეტი ესე გალამაზებული როა, ეს არ არის საბიუჯეტო თანხე ბიძინა ივანიშვილის, მაგრამ თვითონ სასწავლო პროცესი ხომ? შენ რასაც ამბობ, ჩემი აზრით გაძვირდება სასწავლო პროცესი, არა? სასწავლო პროცესი შეიძლება გაძვირდეს, მაგრამ დაფინანსების წყაროზეა ეხლა ყველაფერი დამოკიდებული. გაუძვირდება თუ არა სწავლა? ბავშვებს არ გაუძვირდება. და ეხლა რა ფუნქცია იქნება? ორი მეთოდი იქნება წყარო დაფინანსებისა. ერთი იქნება ის, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ რექტორის გადასაწყვეტი არ არის, ახალმა ხელისუფლებამ უნდა იზრუნოს ამაზე და ჩვენ გვინდა ესეთი იდეა მივაწოდოთ, რომ ყველა აი ესე კონკურენტუნარიან ბავშვს, რომელიც უნივერსიტეტში მოხვდება და ისეც ვისაც არ აქვს შეძლება ის ოჯახს, მას უნდა ჰქონდეს 20 წლიანი კრედიტი, სტუდენტური კრედიტი, რომელიც არის დაბალ პროცენტიანი, სპეციალურად სახელმწიფოს. ხო, აუცილებლად. ეს არის მთელ მსოფლიოში ესეა. სტუდენტური კრედიტი, ეს ერთი წყარო, მეორე თავად დაფინანსება უნივერსიტეტიდან. ორი წყაროა: უნივერსიტეტის და სახელმწიფო კრედიტის. ეს ერთი და მე როდესაც იმ საწარმოებზე ვლაპარაკობდი, რომელიც უნივერსიტეტის ბაზაზე უნდა იქნეს, თანამედროვე ეკონომიკის პროტოტიპი ებიოთ, იქ იქნება ლაპარაკი ყველა მოწინავე ორგანიზაციები, რომლებიც ეკონომიკურ ურთიერთობაში არიან სტუდენტებთან, ჩვენ შევეხვეწებით მათ, რომ მათი სახელობის სტიპენდიებს დავაწესებთ.
Ano, prototipebs gulismobdi. Ano es ikneba ragas firmebi, kompaniebi. Rasak universitetis bazaze. Universitetis tanamonatsilebi. Rasakurvelia, ogont akhal inovatorul biznes biznes sadats studentebis tanamonatsileoba. Ai tkvat, shen khar biznesis fakulteti. Biznesis fakulteti rom khar, shengan una modiodis akhali ideebi. Garda imisa rom asavli ragatsas. Kho magram da daushat am ideebis sapuzvelze ragas biznesi nu tsamoitsqo, kho? Ეს უნივერსიტეტი შემოსავალია? Არა, სხვა რამეს ვამბობ. Ეს ხომ საჭიროებს პირველ ინვესტიციას, მეორე მართვას, ხო? იმიტომ რომ რისკია ძალიან დიდი, რომ გამოუცდელმა ბავშმა ისე ვერ მართოს, რომ მოგებაზე წავიდეს და პირიქით წააგოს ხოლმე. Რასაკვირველია, აქ იქნებიან პროფესიონალი მენეჯერები დაკავებულნი და მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ამ სტრუქტურის ჩამოყალიბაში მონაწილეობა მივიღო და საუკეთესო ბავშვებს, რომლებსაც წინასწარ შევარჩევ და წინასწარ ასწავლი ბიზნესის მართვას, ფინანსებს და სტრატეგიულ მენეჯმენტს, შემდეგ უკვე შესაძლებლობას მიცემ, რომ ნამდვილ დიდების მოედანზე გამოყავ, სადაც ორგანიზაცია ფუნქციონირებს და იქაც გარკვეული სტაჟირების. Ანუ დაუშვათ შენ უშვებ იმას, რომ უნივერსიტეტს ჰქონდეს რაიმე კომერციული მიზნებისთვის შექმნილი ორგანიზაცია დაფუძნებული, ხო? Ანუ სარეკლამო დაუშვათ, დაუშვათ პროგრამული უზრუნველყოფების დამწერი რაღაცა ესეთი და არა დაუშვათ სამი კითნო და რაღაც რასაკვირველია, აქ არის მხოლოდ ინოვატორულ ახალ ეკონომიკაზე ლაპარაკი, რომელიც უნივერსიტეტის შემოსავლის წყარო იქნება და გარკვეულწილად სხვა ბიზნეს ორგანიზაციების მომზიდველია, რომლებიც მინდა მე ჩართო ამ სფეროში და ეს იქნება არა მარტო უნივერსიტეტის. აქ 21-ე საუკუნე კოლაბორაციის საუკუნეა, სადაც სახელმწიფოც მონაწილეობს, უმაღლესი დაწესებულება და კერძო ბიზნესები. ამ სამი სფეროს კოლაბორაცია საჭირო. Უბრალოდ სახსრები, რომლებიც ამ ბიზნესში ჩაიდება, იქნება საბიუჯეტო ალბათ თავიდანვე, ხო? Თუ არა, ეს იქნება უნივერსიტეტის ნაწილი, უნივერსიტეტის თანხები, ნაწილი კერძო საქმე. Დათვლილი გაქვს საერთოდ რამდენი ჯდება შენი პროგრამა? როგორ შეიძლება ხარჯები და საიდან უნდა მოიტანო? ქველმოქმედება იქნება ეს თუ სახელმწიფოს თხოვთ რომ გაზარდოს, თუ როგორ არის? როდესაც საქმე იწყება Silicon Valley-ის, ასე ვთქვათ, ბიზნეს ფილოსოფია გვინდა ჩვენ გადმოვიღოთ Stanford-ის უნივერსიტეტი და Harvard-ი როგორ აწესებდა ესეთ პატარა სიახლეებს. ჩვენ იმით კი არ უნდა დავიწყოთ, ეს რამდენი ჯდება, ეს ხო ძვირია. ძვირია კარგი ცხოვრება და საქმის გაკეთება ძვირია. ჯერ უნდა გავაკეთოთ ორიენტირება, რა არის გადამწყვეტი სასიცოცხლო და შემდეგ როგორ მოძებნოთ ამის სახსრები. ამის სახსრები როგორ უნდა მოძებნო, იცი? უნდა ნახოთ ბიუჯეტი და რამდენს იღებს უნივერსიტეტი, რამდენს მიიღებს. უნდა წავიდე მე Harvard-ის უნივერსიტეტში, Stanford-ში, Silicon Valley-ში, ყველა ამ ორგანიზაციებს დაველაპარაკო და დავანახო რა შესაძლებლობებია საქართველოში. როგორ შეიძლება ეს უნივერსიტეტი რაღაცა ქვე მოიჯარადე გახდეს იმ დიდი უნივერსიტეტში, რომლების დიდი ორგანიზაციებიდან იღებენ დაკვეთებს. Ანუ მე მინდა რომ სამეცნიერო კვლევა არ იყოს მხოლოდ და მხოლოდ თეორიულ სფეროში ჩართული. ეს მინდა გადავიდეს პრაქტიკულ საქმიანობაში. როდესაც აი აქ ბავშვები მოვლენ და აი ამ ინტენსიურ პროცესში ჩაერთვებიან, რაღაცა გუშინ გარეთ ქუჩაში დგომა, ბირჟაზე სიგარეტის მოწევა და ამის მსგავსი დრო არ ექნება. ეს იქნება ინტენსიური თანმიმდევრული სწავლება, მაგრამ სიხალისით ახსავს. აქ უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ აქ რო შემოდიხარ, აქედან უნდა გახვიდე სუპერ მაღალი სპეციალისტი. ეგ ჩემთვის ნათელია, მაგრამ დღევანდელი ლექტორი პიტაშვილი არაპირებს გადადგომას და ორი წელი მას აქვს და ეხლა შენ უკვე ზეწოლას სახსნად მასზე რომ წადითქო, თუ როგორ არის? ეს კვიტაშვილზე და მაისაშვილზე არ არის აქ ლაპარაკი. აქ არის ლაპარაკი ის, რომ თუ საქართველომ ვერ შეძლო ძალიან სწრაფად მსოფლიო კლასის სასწავლო ცენტრის შექმნა, მაშინ ეს ქვეყანა არის ძალიან დიდ ასე ვთქვათ ნაგავში აღმოჩენილი. ხო და აქედან გამომდინარე ჩვენ ეხა ორი წელი ველოდოთ კიდევ, რომ იქ პოლიტიზირებულ სტაგნაციის მდგომარეობაში მყოფ უნივერსიტეტში გავაგრძელოთ იმის გამო, რომ ვიღაცას დრო არ გასვლია. უნივერსიტეტში უნივერსიტეტის რექტორობა თანამდებობა კი არ არის ჩემოშალო, რომ იქ ვიღაცა აირჩიო და დაждდეს სავარძელში. უნივერსიტეტის რექტორობა არის ყველაზე დიდი ტვირთი იმისათვის, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. ეს ლირიკა არა, საჩვენ ლაპარაკობ. მარტივად გეკითხები. ლირიკა რატომ კარგი? გეტყვი. ძალიან კარგი ხარ და ბევრს შეიძლება გონია, რომ კარგი ხარ, ბევრი ანალიზის შედეგად მედის იქ დასვამდე, რომ კარგი ხარ და ასე. მაგრამ კანონი კანონია, ხო? ეს კაცი არის პიტაშვილი არჩეული რაღაც გარკვეული ვადით საბჭოს მიერ და როგორც მე ვიცი, არანაირი მოძრაობა იმის გამო, ან იმპიჩმენტი გამოუცხა, ან ამან დაწეროს წავიდეს, არ არის. აი როგორ მოხდება ესა? შენ ახლა ეხლა ეხლა არის ეს კვე პრაქტიკა და არ არის. გადავიდეთ ეხლა. ეხლა არის ქმედებების დრო. ახალი რეალობაა.
პოლიტიზირებული სტაგნაციის მდგომარეობაში მყოფი უნივერსიტეტი მიუღებელია. ეს ადამიანი, რომელიც იქნა პირდაპირ დანიშნული სააკაშვილის მიერ, დანიშნადი რექტორი არ შეიძლება. Რექტორს უნდა ირჩევნენ სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლები. დანიშნული ადამიანი, რომელიც არის, რომელიც გამოც ზოგი ამბობს, რომ ამას არ დაუშავებია, რამე არ გაუკეთებია. Ar da ușavebie, dar ar ga uketebie, uke ar ga ketebar. Rogoși, amba, ijde mașina, ar da ceampul. Es miu rebelia. Mesmis. Amitom, tu am cacis gan, ara perisikete, ar ga modis. Mi am cacis ragața, piradi bogma, chiaramak. Mi mindarom, tbilisi, sahemci pe universitete, Ioane Djavahishvili smier, dar se buli universitete, amba se au șansirom, xs, saertașorso, clasis, centra, traumasiaș. Estauroba ar ceareva, ca gdebaș, hoiți? Vim tauroba. Ahali. Și n-ar atcui ru avarune eriodis tauroba. Rasa curvelea. Acari auțile bloba imisarom, ai mer ertxel, tamihuanes, aplis ertxel, zalean, acinebul madamienma, fly fishing cuia. Montana și are, este strapi în dinarebi, s-a dat ceseti, tevzepsicerem, strapi gadag debit. Da, vezi, momcem spirul la tchel și da, mi-utxari, ac tevzi sa ertu tarare, ac rauna vi tevzi. Scari dinare. Scari dinare, ac tevzi raunda. Da, am uiro, tavisi chantidan specialuri satuale, ragaț plazmuri satuale cuia, da gamikete satuale, da ba daina hehla. Da, rogurs că gamikete satuale, da vina hehla, sau se ia din dinare tevzebit. Anu, tevzebi, mașem de chiar gașinam dinare și rasme satuale bi gamikete. Tevzebi, ki ogont, mi am șase azlebloba sfer hedaudi. Aia se viac, sa cartoloși zalem beuri tevzi da șase azlebloba ogont, ce nu ar brmebi da, ver hedau, tamaz da. Mi am idaro satuale, au igod, gamikete, da vina hot, am patara cu ecan, sa șase azlebloba. Mai zi bundovania, tamet ahmet. Bundovania, asa curvelia. Kitașvili sta sva. Kitașvili unda ți avides, tuitona sunda mihdesro, ar șeileba, tu ki masunda ram. Unda da anamu, so. Chiar unde dava namusul, mas tu aux, igivem zgausi programa, universitetis, tanamedrovet, sa sau la centra, gadag se visa, da ce nici baușe bistu, ce sa zlebu, mi se misa, mașina, anșen se terși, hoaite și mă uite, da de bate pe gaz. Me, am cir de bani, programul este adgenă, magram, adgan, oricele, kidem, canonitco. Am cir de bani, ha mușa, da, oricele, vi mușa, vetco, mașina. Kitașul ar cir de bani. Imitorul cu itașulis nu se studie în neva mara. Șenșul, șemșul. Asta e bine. Scobișul, cartole bișul, es cirdeba. Imitorul, zogi ambobs, es gavag zelo, traehla, es eronul dat se buleba, da, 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 eronul dat se buleba. Eronul dat se buleba, rasnișnaus. Roic ciamorceni loba, da, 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 zogi ambobs, ro, ce în arguinda ehla, Harvardi, ce în guinda Ioane Djavahishvilis, tkvat universiteti ševinașinot. Ioane este Ilias, rasa e ubnebonenci, șen ciamosuli, ha ruseti dan. Europul este acolo. Ioane Djavahishvili, șen da, am taure Harvardi, ce în Radguina Harvardi, ce în Guina Universitate. Ioane Djavahishvili, Sagaregios Tehnicum, chiar da, am taure. Ioane Djavahishvili, da, am taure, Ertertertim Oținave, Peterburgis Universitate, și se ceamă uvidă de Sakartoloș, este Eronului, care era șecuna. Hoda, mașindele Peterburgis Universitate, Dremondele, Harvardi, Asitavit Magalia, imaze, Peterburgis Universitate, ce în escuci. Eronul oba, imaze, ero, Sakartoloș, Knim, Soplio, Clasis, produs. Ești cineva sa sau lo, hello nebispero și tu tehnic urs. Marco, și nimeni nu va trece ce în ghețul evit. Ești nimeni dacă ideu cu ara. Visați, e clar, are danish nebisdro, da zemodan, vigațis ciumi gari gebit, ragastanem de ubaze danishna. Me, hoelam chems, hardam chers, hoela students, hoela visați a interese, si tu rogorșeileba, ai am satualidan, rogorcean, se stevzebi. Da, როგორ შეიძლება ქართული უნივერსიტეტის მსოფლიო კლასის უნივერსიტეტად ქცევა და რა შესაძლებლობები იქნება სტუდენტებს გამოჩდება ხო? Თუ სტუდენტები და სხვები მხარს დაგუჭერენ, აგერ გამოჩდება დღეს 4 საათზე უნივერსიტეტის ეზოში. დღეს 4 საათზე მეც მოვდივარ კვიტაშვილის ბატონი კვიტაშვილის მოვიდეს და ვილაპარაკოთ ბატონი კვიტაშვილის საკითხებზე. ეს არის გვანცა მე გთხოვ რამენად დაუკავშირდე მას და სწხოვო ჩვენი დილის განცემაში მოსვლა შეკითხვებია ბატონ კვიტაშვილს დაუკავშირდე. Rector Sam Jamindos, ce în Gaudiort, da, Mim Diort, da, Miuseinu, ce da, îmi reclamă, da, și îmi Paton Džemal Balašvili, smova. Vagzele, ce în Gaudiort, Paton Džemal Balašvili, Zandam, Ogesan, Paton Džemal. Ogesan, Bebi, ce mă șalva, Miuseinu, Bebi, ce mă stăne, mă gulevos. Abar, au cum te-ai umorit, umorit, nu, cu ecneba.
am jurat n-am duilat cu ecneba, s-a axat lui umorine, s-a dat, s-a vorbit cu tine, te-ai cunoscut decembrie, s-a axat lui chatar deva, pila nu nici nici a concertul dar băș. A, ce vii le bie cu atunci când îmi credeam, eu arab de toi, cu dar asește. Ara, ce îmi credeam, e tuli problema, zalian, rato, îmi toro, povida, axali ce mătigel lupa, dar băi, s-a numit mas, marta bebura mi gâge te, gat poba gâge te, gamut suala radio aparatura, axla kilulos, la cu ei mas, dana tebi sa aparatura, hoda, hoda, puli, smisă de zice, da. Vali, că s-a amat, da, amunate, m-am halt, ai găsit Didi Vali. Și s-a amat, mi s-a dat gaizar de pasi. E scasa gebie. Ara, Vali, s-a dat mati, vidi ne Ivan Șulțe, mare vodă, asta. Da, cum am dat. Gaizar de asta. 1 milion am dat misa puli. Ara, vise, se mată, că nu mai vici rog, Vali, Vali, n-am dat. Cartul bancis, Vali, n-am dat la tal. Vali, n-am dat la tal. Vali, n-am dat la tal. Maga și că e agar, e marto problema. S-a mai zis, alternativul de arbaze de agar. Ai mai zis, ezul, dacă e sublimat. Rocofil, e cu alternativul de arbaze. Să da cei le bătut cu atunci vreo ține... Ara, ce-n ro peripetie să nu-i cu atam business-is, mă duce cu atra, e si cu arastori gatula, am calcat ce mi-a zis, mi-a zis, dar bazi este gata. Ara, s-a cartelul și situația, rom am business-i, dar aseti didi credit de gaistul. Ara, e ubrul, arhdeba. Хах, сара, а кем испулиром? И шоу бизнес, а с этим Бруно, с картолуши, нам дела. А ну, ро, оздате, хо, раги сарен, да, оздате это схо. Ну, худ медиа, мере он да кирао аппаратура, а ди се тавис реклами, а ни мере зален. Хо, ше се бам изад билет. Он се зад чатаре, ту ормус дат сам по света се лари баин сара. Хо, да билет сме дадо, па се орета си. Хо, вер даде, пим па сро рента белур гахте, смогле. Лугур на дадо, хо, ормус лар сме даде. Ара, даде, тоа се сопли вар скула би чамо. Хо, мара. Ерте улишем тоа би ги, маграм. Хо, мас обривате се. Ај юморина, рамне на чатаре. Nu, rogor, ce zic eu, atit, hutmeti, oci. Ormul da, clar. Maximum, ormul da, hutsu da, de mes, verda, de. Mașina oci, ormul da, ormul da, ormul da, ormul da, lari, ucă ce vreau. Amar ugur apire, mașina, șeicu, da, contact cu firul. Șeicu, da, șalu, acare, hla, sau bari, da, zeci, eu igive sponsor, da, tu ar mă conde, ce ta reclamă. Hoca, sa gibi, mi-a zis, gama, martele, hla, mă actu. Igive, tu vorbi, vaca, ți-mi tu, igive, hal, hivin, ce nimeni, vă vrebi, ne, șor, sunt zavalt. Da, hardam ce era bine. Vera că tebde. Martla i-a coase. Ce e urat cu un? Da, vera că tebde. N-am suli da guli tundu da tru. Da, cum are bine da. Ai ha vera. Echla. Echla ce am n-a tu vini cu. Vini cine va tu cine. Sponsori da, mi-a tebde tru. Pingui cer da. Sponsori, i sponsori. Tău da bulgi. Tău vidros. Gara. Tău izule buli cu. Tău cei care. Ar cei care vede da misiunea jube da. Gai zici era să mohte buda. Anu am ce trebuie și. Da, scopi robe bia. Arendista, sponsori tare. Ara, irobe bia. Igi via, magram. Sponsorii s-ar se băba, ganapirobe, s-a mis rentabilul. Dar i-a cargi. Dar o disari se stă gândi? Tutme, texme, decembrie, s-au arăut. Am un program al titmului zate. Titmi, s-a ieșit la Sakedan, ca vii cevita, zalea în intensivul mușeau vă minis, dar s-a interesul programului. Odi, strulia dacă le program, ai crema tradițional de se va chete. Hoda, aba, vinic ne va ies. Nu, batonica, achida, batonica, ivie, ta vistava, ta umaga, tu dar ce eleva, cu ce spus cu sebi, strulia dacă le program, parodii, teatri, ce eleva, bizina mahara, da, merab Nicolae și Filicremia, s-a interesul triot, ar trebui. Beso Berulașvili, Dator Ostomașvili, Gege Sulhanișvili. Aici este triva, Cahul Scharda, Arabartul Cahul Scharda, Lebit, Zalen, originalul triu. Ii cneva Beulis Simgera, ii cneva debutante, nici era halga de tradițiul, tot ce vengo acum, ca debutante, da, Erti Zalen s-a interesat, autor și Emsul Levele, halga de abici, ii cneva Meore Musicosi, da, aia se vezi, Stalin s-a interesat. Sa televizia upleve, vii, ca gada, e citul, nu mai sunt reclamat. Ii cita, ai bani ca cere vole, vii, imediat sconda, cere vor ți-i să se. Ii cla, ar vici, trebuie, ar teva vor gagzeleva khalze gmetqi an magis pasuks khoda shesabamisat vimoqvedet imtoro ik rogori qo itsiro kho gasagebe kho da ik sirtulebi qo ekha raga sirtulebi avtomatorat na moixnas kho itsi uke moixna tu chavtulit imas ro chemi moxsdili gadatsema ekhla tavisi inisiativi trialebs ise vika stumrat yumorinas tan kho chatvalot ro problema moxsdili badojema zogadat situatsia sheizvala chven sferoshi chemi azit qo shetqvachi tendentsia aris იქით განრო ეს ახალი ხელისუფლება თავად ინვანიშვილი არ ჩაერება და მას არ ეყოლება ფავორიტი ასე თქვა შოუ ბიზნეს მომღერლები. აი ეს ძალიან მჯერა და ძალიან מחარებს ალბათ იმიტომ რომ არაფრით არ შეიძლება ასეთი პირდაპირ ბმა იყოს ხელისუფალსა და ხელოვანის კეთილდღეობას შორის. Ai categorul ăsta și eleva, imitor, ești da mochi de uleba, unde ai fost, tot așa hoanerit. E ca hoanerit, ce gana s-a obrodit. Roța s-a zvagarit, hdeba, tot barbara strezan de ucer, vigața s-a hars, e hoanerit, ca să imitor, imas adgermeti puliac, vidre imi obamas.
Хода ის არ არის მასალურად ბაზე დამოკიდებული ანდა რომელიმე მიკი ჯაგერი არამზდარამს არ დაუჭერს ფულის გულისთვის დაუჭერს იდეის გულისთვის და აქ როდესაც შენ დამიჭერ მხარს კონცერტზე ატარებ არ დამიჭერ არ შეატარებ ეს არის ნორმალური ვითარება ზოგადად უნდა დავი დაანებოს საერთოდ ყველა ხელისუფლებამა ამ აბსოლუტურად აბსოლუტურად და ნიჭმა და მოთხოვნილებმა ბაზრისა უნდა დაარეგულიროს თუმცა რა სიტყვით რაღაცა გასახადო ან რაღაც შეღავათები იყოს ეგ ცოტა ისეთი საკითხია რა ანუ დაუკარ კონცერტის ბილეთს აქვს დღეგე, ხო? კი, როგორ არის? რო არ კონდეს მაგალითად. იცი რა, მარტო ეგარა თქვენთან იყო საუბარი, მე მახსოვს, თქვა აი ცნო ბევრჯერ და სულა საკითხი, ქველმოქმედების გადასახადში ჩათვლა. ეს ალბათ უფრო აი უფრო ესეთია პერსპექტიული თემაა და ფიქრობ რომ მასე უფრო მოგვარდება საკითხი. ალბათ ამას ვერც გავექცევთ, ადრე თუ გვიან მივალთ მაგამდე. მანამდე კი, მანამდე აი რა ვისარგებლებთ თქვენი ეთერი და ჩვენ სხვა გზა არ აგვაქვს, აი მცირე ქვეყნის შვილებს არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ახლა ხელახლა უკვე მეორე ნიშნით, საწინამდებო ნიშნით დავყოთ ისევ ის ბანაკი, ეს ბანაკი და ნიჭმა და ურთიერთსიყვარულო უნდა გაგვაერთიანოს. ჩვენ ასეთი დაპირისპირების უფლება არამზარამც არ აქვს. ბანო ჯემალ, მე ამაში გეთანხმებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ გეთანხმებით, მინდა გითხრათ, რომ გაყოფა, უბრალოდ გაყოფა მოხდება. მოხდება იმიტომ რომ თუ ეს სფერო იქნება თავის ნებაზე და მხოლოდ მაყურებლის სიმპათია განაპირობებს შემოსავალს, მაშინ ის ზოგიერთი მომღერალი თუ შოუ ბიზნეს ვარსკვლავი, რომელიც იყო წინა ხელისუფლების ფავორიტი, იმის მიუხედავად ახალი ხელისუფლება როგორ მოიქცევა, მაინც დაკარგავს რაღაცას. તો ჩემი აზრით, ბევრი მათგანი იყო არა ნიჭის გამო, არა სწორედ პოლიტიკური ლოიალურობის გამო. აი მანდა ვარ შალვა, რომ დაყოფა უნდა მოხდეს ნიჭის მიხედვით და არავის შემთხვევაში პოლიტიკური ნიშნის მიხედვით. ახლა მოდი ექსკლუზივს გავაკეთებ შენს. ახლა მე რო აქ ვიხუმრო, დაუკრა, ვიმღერო, ახალი არ იქნება ბევრჯერ და ბევრგან გამიკეთებია. ერთადერთი რაც არც სცენაზე, არც ტელევიზიაში, არც რადიოში არასოდეს არ გამიკეთებია, ლექსი არ მეთქვია. და აი ეს ლექსი იქნება საპროგრამო ნებისმიერი ქართველი ხელოვანის დიდის თუ წერებს. ბატონი მურვან ლებანიძე შეგეცოდინება ინგლისში. ჩვენი უპირველესი პოეტის. ძალიან. ამ პირველად ექსკლუზივი შალოსთან. პოეტზე იტყვის, ჯამი იტყვის, ფეხლევი იტყვის, რუდაკი იტყვის, სიტყვა სიტყვით იმავეს თითქმის. არ შეგეშალოს, არ გაბრიყდე, არ იყო ბავშვი, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. თქვათ გაწყრა ღმერთი ქარიშხალმა დაღბერა ავმა, მიასკდა მეჩეჩს, ანუ ზვაში დაგვინთა ნავმა. ერთი იტყვიან, აეკიდა ხელმწიფეს გზაში, ვერ უვაზირა, ვაზირობა იწოდა ნავსი. სხვანი იტყვიან, უყვარდაო ლიქნი და ტაში, შენ დაგბრალდება, ჩავარდები დუნიის ყბაში, არ შეგეშალოს, არ გაბრიყვი, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. ხოლო თუ დაცხრა, ვინც დღეებში ქარიშხლებს ურევს, ნავმა მშვიდობით მიაღწია დიდების ყურეს, დიდებას დიაც, არ გაბრიყვდე, ხელმწიფე ხპოვებს, ხელმწიფის ჩრდილში მოგიხდება დადგომა პოეტს. კვარცხლბეკზე მდგარიც და ქარიშხლი წყალწაღებულიც ასეც და ისეც, ხალხის თვალში ხარ წაგებული. მაშ გასწი ფეხით, პურს გიწუდიან ჰანგში და თარში, სვი ხალხის ღვინო, ხალხის შვილი, ხალხადვე დარჩი, არ შეგეშალოს, არ გაბრიყვდე, არ იყო ბავში, არამც და არამც არ ჩაუჯდე ხელმწიფეს ნავში. აი საპროგრამო დოქტრინა, რითაც უნდა იღებზვანელოს დიდსა თუ მცირეთა ხელოვანს. და სრულება ძალიან დიდია ეს მართალი. ყოველთვის იყო მარტო, მაგრამ ამას უნდა გაუძლო ესა ჩვენი გამოცდა ამისთვის ვართ ამ ქვეყნად მოვლენილი. და სხვა შორის აი ჩემს თვალწინ დაუკარგავთ ინტერესი ძლიერთ ამ ქვეყნისათა იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც მათ დაკარგეს მასებში პოპულარობა. რა თქმა უნდა. როგორც კი შენ ხდები ასე ვთქვათ ანგაჟირებული, თუ მასებში პოპულარობას კარგავდა. ეს უკვე ავტომატურად ნიშნავს იმას. და მერე და როგორი სიფრიმანა ეს პოპულარობა შენ კარგად იციან. არა, ეს საერთოდ ეს არის. ეს არის და ხვალ აღარაფერი არა. ეს არის კატასტროფა. ესე იგი, მოპოვება სჭირდება ყოველდღიური შრომა. ყოველდღიური დამტკიცება იმისა, რომ შენ მაგარი ხარ და ას უნდა ამკიცო იშრომო და დაკარგვა ხდება ერთ წამში. მე ესეთი რამ არ მინახავს. ანუ ჩვენი პროფესია რო ავიღო ტელევიზიით ტელევიზიაში რომ მუშაობ, ხო? საკმარისია რაღაც გარკვეული ვადა რომ არისო ეთერში რომ უკვე კარგავ. კი, რაღაცებს და მეორე ხრი ყოველდღე უნდა ამტკიცო რომ კარგი ხარ. ანუ ყოველდღე გადარებს ადამიანი და გარანტირებული არაფერი არ არის. არაფერი. ანუ შრომა და შრომა მეტი არ არის. აი თქვენზე შეიძლება იგივე თქვა რომ მიუხედავად იმისა რომ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული შოუბიზ პროექტებს ხელმძღვანელობდით თქვენ ივერიიდან დაწყებული და აი ეს იუმორინა. ანუ ხალხი ხოც მოდიოდა, ხო? კი ბატონო.
მიუხედავად ამისა, თქვენ ალბათ გზნობთ, რომ პატარა ხალტურა და არავინ არაფერს არ გაპარა. ამაშია საქმე. ამიტომ რომ მთლიანად ვცვლით ხოლმე პროგრამას და მიდის ძალიან დიდი შრომა, ამიტომ რომ ცირე ხარვეზიც კი შეიძლება გახდეს მიზეზი იმისი, რომ უბრალოდ აღარ მოინდომა შენი ურება და მოსმენა, ეს. ბანჯმა რუსია, აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რატომ მოდის ამდენი ხალხი? რა არის, აი რა არის განსხვავებული? რა იცი? აი მნიშვნელოვანი კითხვა ძალიან, იმიტომ რომ რა ვიცი, მე ასე მგონი ამის რეცეპტი არ არის. Recepti ერთადერთია, უნდა იყოს გულწრფელი და ნიჭი არ გეყოფა მარტო, უნდა იყოს გულწრფელი და თუ ხელგეწიფება, აი ხალხის ადგივარი უნდა ასახო, უნდა შეძლო რომ როგორმე აი იმ შენ ჟანრშიც კი, რაც ერთ შეხედვით არასერიოზულია, ხო? მოაქციო არამხოლოდ იუმორი, არამხოლოდ სუბუქი თემები, არამედ სატირაც. სატირის გარეშე აფერ გამოვა. ხო, აქტუალური უნდა იყოს. აქტუალური უნდა იყოს. ხოლმე სატირა ბოღმიანი კი არ არის, არამედ ასე თქვა გულშემატკივრის პოზიციიდან დანახულია, მაშინ თათ უკეთეს. აი, თუმცა ვითარება რო არ შესრულიყო, თქვენ ძალიან გაგიჭირდებოდათ აი ესეთ სატირის გაკეთება, იმიტომ რომ იმ ხელისუფლებამ ბოლოს აი განსაკუთრებით იმ ამბების გამომჟღავნების შემდეგ რაც ხდებოდა იმ ხელისუფლებაზე რაღაც კეთილი ირონიით ან გნებავთ არა იქ არ გაბოდი შეუძლებელი იქნებოდა ხო არა იქ თლა უცნაურობა მოხდა ჩემ გადაცემა რატო დაიხურა დაიხურა იმიტომ რომ მოვიცვია ის თუმრად იუმორინასთან გია გურჯანაძე 14-ის და მე-15-ის და გურადა გაგული ლევა კი ლევა ვინჯილია და რომ დაიბარეს კი არ მითხეს მაგრამ ბატონჯო შემდეგი ვინ არის და მე ვთქარი კინო მსახიობთა თეატრი და ნინელი ჯანკვეტაძე ხო და იქ დამთავრდა თამრიგო იყო ჭოხნელიძე კიდე და იქ დამთავრდა ყველაფერი რა თქმა უნდა შენ უფრო კარგად იცი ტელევიზიაში კი ვისვენა ის კი არ უთქვიათ რომ ამიტომ და იმიტომ რეიტინგი არა აქვს ხო ის არა რეიტინგს როგორ ვიტყოდე ძალიან მაგარი რეიტინგი ხო არა ისე იგი ხო ეს ეგ ბადეს არ ხო ანუ ჩვენ ბადეში შენი ღლავი ვეღარ იქნებაო რა დახლობთ ბადეს წლით მესმის ხო ეს არ იქნება ანუ თქვენ სააკაშვილის მომხრე ხალხსაც მოიწვევთ და ჩართავთ და რა თქმა უნდა თუ ის ნიჭიერი ადამიანია ვინ არის სააკაშვილის მომხრე ნიჭიერი ხლა ასე ძნელია და მოიაზრებოდა თქვა რუსთავის ჯუფი მოიაზრებოდა რა ასე რუსთავი ორის ხო აი ეს რა ქვია იმას თქვა მანოშოუს ხალხი ალბათ არა მე არ მგონია რომ ისინი მაინდამაინ სააკაშვილის მომხრეები არა არა ისინი სხვა შორის აძვრენდნენ ხოლმე რაღაც რაღაცებს ისეც რომ პარიტეტი დაერთ მაგრამ კონიუნქტურას უწევდნენ მაგრამ ხარკის მოხდა მეტად უწევდათ აი ეს თქვა გასაგებია თუმცა მე მახსოვს თქვენ ჩვენი რადიოს გუნდი ჩართეთ თავის დროზე ხო 99 თუ 2000 არ მახსოვს კარგად მაგრამ ასევე შეიძლება ეხლა ამ გუნდის ჩართვაც ხო რა თქმა უნდა ეს ალბათ წეგან მაგით დაიწყე რომ არა გვაქვს ჩვენ ამის ფუფუნების უფლება რომ დაუპირეს ერთმანეთს და დავყოთ მე შენთან არ დავდგები შენ იმას და ეს უნდა დამთავრდეს აუცილებლად უნდა დამთავრდეს ბანჯემალ მიუზიკლების თემაზე მინდა გკითხოთ სხვადასხვა ბაპატი ეგეც აისახება ჩვენს იმაში იუმორის ახალ პროგრამაში მიუზიკლების და ქუჩის მუსიკოსებთან აისახება ეგეც მესმის აპირებთ რამე განსაკუთრებულის გაკეთებას თუ ნომრად იქნება პროგრამაში შეიძლება ჩემი უნდა საერთოდ ქართველების ალბათ ძალიან დიდი გულისტკივილია ეს რომ აღარ აკვას ალექსანდრე ბასილაი ეს უბწინვარეს კომპოზიტორი ახლა წარმოიდგინე შალვა 40 წლის მანძილზე გასთან რომ ერთად იმუშავებდა 4 მიუზიკლი ერთად შექმნილი და 30-მდე საკონცერტო პროგრამა უბრალოდ მე გამიჭირდება და ვერც წარმოვიდგენია ეს სხვა პარტნიორთან რა შეიძლება მაგრამ თუ უკვე არსებული მიუზიკლის ან გადაკეთებაზე ან მის რევიზი ან თქვა აღდგენაზე ჩვენ ძველი მიუზიკლის ახალი თვალით ეს კი შესაძლებელია თუმცა მიუზიკლს თავისი სპეციფიკა აქვს. ჩვენ რა თქმა უნდა გეძვიხრით მას. ძალიან ძვირია ეს ყველაფერი. ნიჭის წინაშე, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ამას გაკაჩავენ. სხვებიც. ღმერთმა ქნას, იმიტომ რომ ცოტა მე ხო, ნუ წინასწარ ნუ ვიტყვით, ნუ რაფერს. ცოტა ეჭვმეპარება, იმიტომ რომ ძალიან დიდი შრომა უნდა ამას და თუ ჩადებენ, ნიჭი არაკლიათ გასულ, რატომ ეს გააკეთებენ, გააკეთებენ. კი. თუმცა თქვენ ამბობთ რომ შეიძლება არ იყოს მომგებიანი და რენტაბელი. ხო, აი ეგ ბანდარი გასაჭირი ძალიან დიდი. აი უბრალოდ მაგალითს მოგვიყვა თუ გვაქვს მაგდენი დრო 2004 წელში ჩვენ ტრიუმფი ჩავატარეთ, ნუ ეგეთი რამე ქართულ ესტრადაზე ალბათ აღარც გამეორდება. მოსკოვში ერთდროულად მიუზიკლების ბუმის პერიოდში ვერნასკის მოედანზე ახალი ცირკია. იქ ტარდებოდა რუსების მიერ დადგმული ჩხიფთა ქორწილი და პარალელურად ტარდებოდა რუსიაში, რომელიც ახლა აღარ არის, საკონცერტო დარბაზი რუსიაში, ფიროსმანი. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ბასილაი ბაღაშვილის ორი მიუზიკლი 2004. ახლა როგორ მოხერხდა ამ მეორე ის რუსებისა იყო და ისაც ტარდებოდა, მაგრამ ფიროსმანის წაღება როგორ მოხერხდა, ეს ხო ძალიან ხარჯიანია.
Şenit și Badagoni da, Vladimir Gianjgava, scrinoale, pironele, pe sau cum i-am devenit businessmeni, da, ce anii mă gobari da. Meșe trebuie de avigero, Italia le ptanertat, și sunt stinden, ministarii, sunt dides carhanas, moscoși, da, prezentația un dodat, umagles doneze. Da, cam o copilie, copilă, ce au bărci, vreau să-mi spui, cam o copilie, cu amestui, s-a sormus da, ți-a tăsit dolari, nu moscoși, tu se dini ta ca ara. Ho, ne-au tare, ești tot bățel. Am avut de dat totul aceste variante. Și am făcut din urmă cartul cultura așa nu. Și am făcut din urmă nașe să idan modi vartara pirosmani. Tânăs pirosmani și nașe vor calculi medul de țari, calculi țari. Tânăs medul vor la perie. Ho, modi așa gawa că tot ce am avut nu pirosmani, vâșe nu tim calz. Dar mereu thavat vei aia întu. Xolo, foie și cu gărzi la nici erica țirari. Muhvat scotu este că pirosmani surate bizgamu pe na Moscovi moizia tot chmeti surate pirosmani. Sunt original. Da, imi zgam o fenă, da, degustația misi sau cât s-o guidu ebisa. Ți-ar mă gândi nerul orice ai creat. Echlar, ce rezultati la mohne. Am o copilă, s-o rămâne de dolari să mă gândi. Este că as o țiata si dolari și mă uitană, titon am iman, anșlag ebma, muzic le, meti are cu drept, tu rechide dau niște nave. Da, da, uși, da, pact iurat, ot mă țiata si dolari, naționat, as o rămâne de atâta, s-a mă gândi tu dide si rezonanse, ego, ce în țalke, dar și cu a copilă, mă spune publica țalke, da, Italia le bisalke. Ai esari tana șrolova, normalul sponsor, tana normalul business. Nu, țalke, ti arom, rusetii bazari mai specifiuri, ai mai divi, ara, americii și-au stat pe fișena. Ase verchaitan pirosman simitoro ik ara samtsuharo tkonda David Beyerisgan tsnobeli biznesmenisgan moçova givizal dasanishvino chamoiqona Harvardish gupi ak da ai am Harvardish gupshi iqo David Beyeri mis megobari romelis gadiria zan moezona da Broadway-ze iqo varianti iqo varianti romelis urealuresi da me zan skeptikura chevkhede meotkhari ki magra khara Broadway chve da etno musiclebis bumiao eso shesanishda etno musicleo Arc, ies damagera. Imagina, mă duc să reclamă, ta, ha, da, mă gaiți, ne-a fasa cu oameni ca țigor. Și eu, mă didi, ha, ne-a zis, huti televizii, plobele, vă rog, era pe albiște, mă reclamă. Este egal, la pare că e copil, da, acolo, ti mă zic, ce onda? Vezi, ora, mașini, otmot si dan, otmot da, teta, dolaram de rom, cvenici, li, da, vedo, e partnerul, va, ho, da, mere, is am odiu de infulna. Vervișo, e tacă, sudi perioade, o de vervișo. Ești romelțelia? Ești gahda, ce vă batu, nu ce gama uși, tot cum da, tot cum da, tot cum da, prametel. Asta e bine, nu, e puli mașini. Nu, nu, period. Cum să și el băga. Didi puli cu mașini, ma am asta, tot cum se da, tot cum da, didi puli. Ați New York, este și copac, e bine, tot didi. Ah, cu didi puli, da. Priad ga ucuri, da, imitor, la raptare lui Doro, ca că te bulea, uela, stava dos, mama și lui Sarșe stava zi, nu-i se tcai pirobe, arga mă guida. Moscovi ga mă guida, e sper ga mă guida. Asta e bine. Cum să chide vari, să așa, să-i hop, principiul ga mă guida. Imitor, te muri psinuale formașia, ma ne-am psinuale formașia, da, gerchide și aizile, ba, ma gram, nu? Și-au hedut, ți-ai țau, ce înțeleg, și aile, ba, imitor, e smart la gamar, ce bun muzic, le-am zis, da, n-a hi, ca și ne-i rogori, ce nu-i țau, da, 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 Cargit, ca să gebia, este că principiul și mie moharul lui Arimitro, raga sa iți pleba, iumori mi-a zis neba, hahi movada, ca e toba, da, e cum aș la gebi, tam pilarmonia, este tiat giliaro, pilarmonia și un aihos, da, ras hoagan. Când condat gamostile, vas hoagan gada ganisa, tudi gamostile. Eu, tudi, tudi, imitor, tito, imitor, ghit, hale, arari, scoadar bazi, practicul la tarari. I, pipito marse, bo, steorul la practicul la tarari. Ho, ce se mai misat, cargia, miharia, raga sa, ce bada, hahi, modis da, rad scoaze mișlovani, e sarari, cult, motreului proiecti, da, e sarari, politicului proiecti, e sarari, ეს პროექტი არსებობს ხოლმე ხოლმე იმიტომ ხალხი ის მარჩიო რა თქმა უნდა და მეტი არაფერი და იქ ეს სასწაულია თუ 12 წელი არსებობს კაცო ეს ძალიან შენ გესმის რა ხელა დროა ეს ერთი პროექტისთვის 12 წელი არსებობს თუმცა ჩვენა კორცინი რამდენი ხანი იდგა ოღონდ ერთა კორცინი ყველა რეკორდი მოხდა აი რამდენი 79 წლიდან ერთდროულად ზედიზედ 113 ჩაატარა მან რეკორდსმენი თოვლის ბებოსღაპარი 168 იყო ზედიზედ მაგრამ ერთი მეორეზე რო გადათვალა ჩვენთა კორცინი 1000ობით აჩატარა ძალიან მეორე ჩაატარა კარგი Dizmatul, ca gazanul, ce-i? Dizmatul, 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 ce-